საქართველოდან რუსეთსა და ბელარუსში ავტომობილების რეექსპორტი აიგრძალა. Ეს ნიშნავს, რომ საქართველოში ევროკავშირის სანქციები ამოქმედდა. Კარგახანია, ბიზნესი ხელისუფლებისგან პასუხს ვერ იღებდა, როგორ მოქცეულიყო. Საზოგადოებამ აკრძალვის შესახებ თავდაპირველად რუსი დილერების მიერ სოციალურ ქსელში გავრცელებული ინფორმაციით შეიტყო და არა საქართველოს ხელისუფლებისგან, რომელიც ამ საკითხში არ აქტიურობს. შეზღუდვა გამომდინარეობს ევროკავშირის მიერ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების მე-11 პაკეტიდან, რომელიც რუსეთში ექსპორტს კრძალავს. 1 აგვისტოდან საქართველოში აკრძალვა შეეხო ამერიკიდან, სექტემბრიდან კი შეეხება ევროპის ქვეყნებიდან შემოყვანილ ავტომობილებს. Თამარ დემეტრაშვილი მოგუყობა ექსპორტის აკრძალვის დეტალებს, რომელიც საზოგადოების დიდ ინტერესს იწვევს. Დიახ, შემოსავლების სამსახურმა სულ ცოტა ხნის წინ დაადასტურა, რომ ამერიკასა და ევროპის ქვეყნებში წარმოებული ავტომანქანების რეექსპორტი რუსეთის მიმართულებით აიკრძალა. Ამერიკულ მანქანებს ეს აკრძალვა 1 აგვისტოდან უკვე შეეხო, 26 სექტემბრიდან კი შეზღუდვა ევროპულ მანქანებსაც შეეხებათ. Საქართველოს ტერიტორიაზე ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემოყვანილ მანქანებზე 1 აგვისტოდან ამოქმედა რეექსპორტზე ექსპორტზე შეზღუდვა. Ხოლო ევროპიდან შემოყვანილზე შეზღუდვა ამოქმედება 26 სექტემბრიდან, როგორც ამას ითვალისწინებს დაწესებული სანქციების მე-11 პაკეტი. Აღსანიშნავია, რომ ინფორმაცია შემოსავლების სამსახურმა მხოლოდ მას შემდეგ გაასაჯაროვა, რაც სოციალურ ქსელში რუსეთის მოქალაქის ვიდეო გავრცელდა, რომელიც სავარაუდოდ რუსთავის ავტობაზრობის მიმდებარედაა გადაღებული. Და ჩანს, რომ იმედგაცრუებულმა რუსმა დილერმა სწორედ აქ გაიგო მათთვის სამწუხარო ამ სიახლის შესახებ. Очень хреновые новости. Ძალიან ბევრი ახალი ამბებია. Რუსეთის ფედერაციაში მანქანების რეექსპორტი აღარ კეთდება, მორჩა. საქართველოდან რუსეთში რეექსპორტი აღარ არსებობს. Ყველა თქვენი საყვარელი ავტომანქანა 2018-2019 წლის წარმოებული Mercedes-ები, BMW-ები უკვე აღარ შეგიძლიათ გააფორმოთ რუსეთსა და ბელორუსიაზე. Კიდევ ერთი ცუდი ამბავი, საქართველო ასევე არ ატარებს მანქანებს სომხეთიდან, რომლებსაც ტრანზიტული ნომრები აქვთ. Სანომრო ნიშნები მხოლოდ რკინის უნდა იყოს. Ამიტომ თუ კი შეიძინეთ, ან აპირებთ შეიძინოთ ავტომანქანა მანქანა სომხეთში, თქვენ აუცილებლად უნდა გაიფორმოთ საკუთარ სახელზე. Შეზღუდვა ასევე ეხება ავტომანქანებს, რომლებიც განბაჟებულია სომხეთში და რომლებიც საქართველოდანაა შეტანილი. საქართველო არც ასეთ მანქანებს ატარებს. Აი ასეთი ამბებია 1 აგვისტოდან. Აღარ იფიქროთ უტილიზაციის მოსაგრებელზე. Ახლა უფრო გლობალური პრობლემები გაგუჩნდა. Რატომ არ იაქტიურა შემოსავლების სამსახურმა ასეთი მნიშვნელოვანი ინფორმაციის გავრცელებისთვის? ჩვენ სულ რაღაც 1 საათის წინ ჩავწერეთ ავტოიმპორტიორთა ასოციაციის წარმომადგენელი, რომელიც კვლავ აღნიშნავდა, რომ დილერებს მოქმედების ზუსტი ინსტრუქცია არ ჰქონდათ და მიუხედავად არაერთი მცდელობისა არ ფლობდნენ ინფორმაციას, რუდის და რა ფორმით შევიდოდა ძალაში საქართველოში სანქციების მე-11 პაკეტი. ფორმულამ სხვათაშორის 24 ივლისსაც მოამზადა სიუჟეტი ამ თემაზე და შემოსავლების სამსახურმა არც ჩვენ მოგვა წოდა რაიმე ინფორმაცია. Რომ არა რუსი დილერის ინსტაგრამ ვიდეო საინტერესოა, რა ფორმით და რუდის გავრცელებდა ამ ინფორმაციას სახელმწიფო უწყება. ხელისუფლება იძულებული გახდა აი მოქმედებიდან შეზღუდვა აცხადებენ ანტიკორუფციულ მოძრაობაში. Ვიწერეთ ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს, იმიტომ რომ ჩვენ მოისმინეთ ლევან დავითაშვილის განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით და გვაინტერესებდა სამ კითხვაზე პასუხი. Პირველი, უერთდება თუ არა საქართველო ამ შეზღუდვებს, ამ სანქციებს. Მეორე, თუ უერთდება რა პირობებით. Ჩვენ კი მოისმინეთ, გაჟღერდა ეს დეტალურად, მაგრამ საქართველო რა პირობებით. Და მესამე, როდიდან? ჯერჯერობით პასუხი არ მიგვიღებია. Ზუსტი ინფორმაცია არ აგვაქვს, არის გარკვეული მოლოდინები ამასთან დაკავშირებით და ველოდებით მოვლენების განვითარებას. ხადია, იძულებულები გახდნენ, ვინაიდან დასავლეთის მიერ, ევროკავშირის მიერ მე-11 პაკეტი და უკვე მე-12 პაკეტი მზადდება. ეს არის ისეთი მსუსხავი ეფექტის რეჟიმი, რომელიც არ აძლევს საშუალებას, მათ შორის საქართველოში რეგისტრირებულ კომპანიებს რუსეთში გაიყვანონ დასავლეთში წარმოებული ავტომობილები. Და ცხადია, თუ ამას მოახერხებენ, ყველა ეს პირი იქნება იდენტიფიცირებული და სასანქციო სიაში შევა. საინტერესოდ რჩება სომხეთის მიმართულება, რომელიც საეჭვო ხრელად იყო მიჩნეული უწყების განცხადებაში. Ამ კუთხით არაფერი წერია, თუმცა რუსი დილერი ვიდეოში თავად საუბრობს, რომ საქართველო ავტომანქანებს არც სომხეთიდან ატარებს. Სავარაუდოა, რომ ქართული მხარე იძულებული გახდა ეს ხრელიც ჩაეკეტა.